იქ რაც მოხდა, ეს არის ენით აუღწერელი. ალბათ საქართველოა ეს. ხო და ჩვენ არ გვჯერა, რომ აი ადამიანი რო ითხოვს შველას, ხო? და გვიშველე რამეო, მიმალოტნა უყურებთ ყველაფერს. შეიძლებოდა ალბათ, რომ მანამდე, ხო, ბუნებრივი მოვლენები ყველგან ხდება და ყოველთვის ხდება. რაღაცა მეტი ყურადღებით რო ყოფილიყო მთელი საქართველო იმ დღეს, ეს არ მოხდებოდა. იმ დაგუბებულმა წყალმა ქნა მერე ეს ყველაფერი და ეს რაც მე ვნახე, ალბათ კიდევ მიკვირს როგორა ვარ დღეს ცოცხალი. მიკვირს პირადად მე, როგორა ვარ დღეს მე ცოცხალი. ეს იყო რაღაც ანი ენით აუღწერელი. ხო, აი სტიქიები ხო ბევრია წყალდიდობები, მიწისძვრები, ქარიშხლები, ცუნამი და ის იყო რაღაცა საშინელება. აი აუღწერელი საშინელება იყო მათი. თუ შეიძლება რომ გაიცანათ რამდენი ძაღლი დაიყო? რამდენი ძაღლი დაიყო ბაბაჩია და რაც გადაარჩინეს და გადავარჩინეთ, დარჩა ალბათ რაც იყო ტერიტორიაზე ერთი 30%. დანარჩენი დაიღუპა. დანარჩენი დაიღუპა და ყველაზე გული მწყდება საწყალი ბალო დათვი. ხო, ერთი ამ ბალოს კვირა არ იყო თუ ორი კვირა გასული დაბადების დღე გადავუხადათ ამას წინ ბუშტები და რაღაცები და აი უკვე რომ ვერ ეს მოხდა წამებში. წამებში მოხდა ყველაფერი. აი ის ურცბად რო გასკდა ის დაგუბებული იგუბა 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 და რო წამოვიდა და მერე რომ აი გვირაბი რო იყო დაბლა. ხო, ვერას გვირაბი რო იყო დაბლა და აი მერე უკვე გადადის ის რო პარკისკენ. აი პირველი უდარი მიიღო თავშესაფარმა. ანუ პირველი მუშტი თქვენგან დამოვიდა. კი, პირველი უდარი მიიღო ჩვენმა თავშესაფარმა და რომელიც თამაზ ელეზბრაშვილს რო ქონდა, აი უმაღლესი ხარისხის გაკეთებული რკინით, ცემენტით და ჩაბეტონებულები, ასე ღმერთო მეთქი სიზმარში ხო არა ვარ მეთქი. სიზმარში ხო არა ვარ მეთქი, კაცო, აი ორსართულიანი მერე ამერიკიდან წამოღებული რაღაცა დიდი ეკრანიანი აი კოღოს ნაკვენს რა ისა მოაქვს, აი ჩაეტარებინა ბავშვებისთვის ლექციები ინგლისური სწავლით ყველანაირად, აი უკვე პიეკს მივაღწიეთ. აი ყველანაირად და აი ყველაფერი მომენტალმა რომ წყალმა წაიღო.